მიმინდა გამოაცხადო მორატორიუმი. ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები დანიშნულია. Თავრობა მორატორიუმს აცხადებს, ოპოზიციას ხელისუფლების არჯერა. გარიბაშვილის მიერ გამოცხადებული მორატორიუმი ზუსტად 2 საათში მისივე პროკურატურის მიერ არის დარღვეული. შარშან საპრეზიდენტო არჩევნებზე ძალიან წარმატებული იყო დამკვირვებლების ჩამოსვლა. ვინ დააკვირდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს? შეიძლება ოდირმა არ გამოაგზავნოს დამკვირვებლები, რადგანაც ეს არის ადგილობრივი არჩევნები და ეს არ შედის მათ კომპეტენციაში. ვარდების რევოლუციის შემდეგ ყველა მარჩევნებს აკურდებოდა ეუთო. რატომ არ ჯერა ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლების მორატორიუმის? 2 თვე 15 ივნისის არჩევნებამდე. დავით დარჩიაშვილი, ირაკლი ჩიქოვანი. დღეს 22 საათზე პოლიტიკური დებატები პოლიტიკის დროში. მე ვირჩევ ევროპას და არა კოლაბორაციონიზმს. ორი აქცია დედაქალაქში, ორივე ერთ დღეს და ორივე ერთი მოთხოვნით. საქართველოს ევროპული არჩევანის გაფორმების მოლოდინში, ალექსი პეტრიაშვილის პოლიტიკის დრო. ანტიტერორისტული ოპერაცია აღმოსავლეთ უკრაინაში და ქვეყანა ომის ზღვარზე. არჩევნები და ევროპული არჩევანი. ნანა დევდარიანი, მამუკა არეშიძე, ნინო შარვაშიძე, მამუკა კუდავა, დისკუსია პოლიტიკის დროში.